რა შეიძლება ითქვას? ჩვენ ყველანი ადამიანები ახლა ძალიან მნიშვნელოვან გამოცდილებებს ვიძენთ. და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებების დაძაბულობაში ვართ, თუ შეიძლება ითქვას. მართალია ერთი სული გვაქვს, ოდეს ჩამთავრდება ყველაფერი ეს, ოდეს შევძლებთ გავფანტოთ აი ეს დაძაბულობა, რომელშიც დღეს თუ ეს ვიმყოფებით, მაგრამ მათი კვალი მაინც დარჩება. და ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს მომავალში, ჩვენი მომავლის პროექტირებაში. პირველი რაც შეიძლება ითქვას ის არის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოგვეცა შანსი, რომ გამოგვეცა და საერთო ადამიანური სოლიდარობის მნიშვნელობა. ჩვენ ყველა ვისაც ადამიანი გვქვია, აღმოჩნდით ერთი საერთო ადამიანური ბედის თანამონაწილეები. ჩვენ კიდევ ერთხელ აღმოვაჩინეთ, რომ ეს თანამონაწილეობა გვავალდებულებს რაღაცას ერთმანეთის მიმართ ერთმანეთის წინაშე. და რომ აი ამ ვალდებულების კისრების გარეშე უბრალოდ ვერ გადავრჩებით. ანუ პასუხისმგებელი ბერკებელნი ვართ, არა მხოლოდ საკუთარ თავზე, არამედ სხვებზედაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება არის, რა თქმა უნდა. ჩვენ ყველანი გლობალური სამყაროს წევრები ვართ. როგორც უნდა გვეჭირებოდეს გლობალიზაცია როგორც ფენომენი, სამყარო როგორც გლობალური ჩვენი სამყარო, ადამიანური სამყარო როგორც გლობალური რამ უკვე ფაქტია და ამას ვერსად გავექცევით. კომუნიკაციების ეს დახვეწილი ფორმები, რომლებიც შეიქმნა ბოლო ათწლეულების განმავლობაში, ჩვენ გარდულად ვამყოფებს გლობალურ სამყაროში და გარდულად გვაქცევს გლობალური სამყაროს მოქალაქეებად. რა თქმა უნდა, მას აქვს უარყოფითი პროდუქტები, მაგრამ ამ პროდუქტებთან დაპირისპირება გლობალურ სამყაროს ვერაფერს დაუშავებს. მეორე ალბათ ის არის, რომ ეს გამოცდილება, რომელიც ვფიქრობ დასაძლივიც იქნება, ეს არის ის, რომ მტერი, რომელიც წინაშე დღეს ჩვენ აღმოვხსნით, თავის ინსტრუმენტად, თავის ხილვად იყენებს მეორე ადამიანს, რომელიც ჩემს გვერდზე არის. მეორე ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს ჩემთვის საფრთხის შემცველი. მეორე ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს აი ამ მტრის მატარებელი, ისე რომ მან თავადაც არ იცოდეს ეს. მიუხედავად მისი კეთილი თუ ბოროტინებისა, მიუხედავად მისი სიმახინჯისა თუ მშვენიერებისა, მიუხედავად იმისა, რაც მას ბედით მიეცა, ან რაც თავად ახიზარდა საკუთარ თავში, შეიძლება აი ამ მტრის მატარებელი იყოს. ამან მოახდინა მეტყვარად ექსისტენციალური დისტანცირება ჩვენი ერთმანეთისაგან, ერთგვარად გაუცხოვება, ერთგვარად ესეთი როგორ გითხრათ რა დავარქვა ამას, რაც კი ვიცი ერთგვარი აბსტრაქტული შიში მეორე ადამიანის მიმართ, როგორც აი ამ მტრის მატარებლისა. მიუხედავად მისი კეთილი თუ ბოროტინებისა, ის შეიძლება აღმოჩნდეს აი ამ მტრის მატარებელი. ეს ის გამოცდილება, რომელსაც თვალს ვერ დავხუჭებთ, იმიტომ რომ მტერი რჩება, ჩვენ გვხვდებიან, რომ ვირუსი სამარადისოდ ჩვენთან ერთად იქნება. ჩვენ მას ამ გამოცდილებას ვერ დავივიწყებთ, ესე გულგულოდ ვეღარ უგოვაგდებთ. ის მუდმივად ჩვენთან ერთად იქნება. და მნიშვნელოვნად განსაზღვრავს მომავალში ჩვენს დამოკიდებულებას ერთმანეთთან. ჩვენს თანაობას, ჩვენს ანაარსებობას. მესამე ის გამოცდილება, რომელსაც კაცობრიობა პერიოდულად იცენს ხოლმე, მაგრამ დიდი ხალისით ივიწყებს ხოლმე მას. ჩვენ შევედით კიდევ ერთხელ შევედით იმ ფაზაში ჩვენი არსებობისა, როდესაც სიკვდილი თანაობს ჩვენთან. როდესაც სიკვდილი არის არა აბსტრაქტული იდეა, რომელიც შეიძლება დაივიწყო, რომელიც შეიძლება გაექცე რაიმე სხვა, რომელიმე რელიგიურ იდეოლოგიაში, ან რომელიმე თუნდაც პოლიტიკურ იდეოლოგიაში. როგორც ფილიპ არიესი ამბობს, შეიძლება მოათვინიერო ის
სხვადასხვა ფორმებით. ანუ ის თავისი ულმობელი გარდავალობით წარმოდგება შენ წინაშე. როგორც ერთ-ერთი რამ, რაც გარდავალია. ყველა იდეა შეიძლება დამარცხდეს. ნებისმიერი რელიგიური ან პოლიტიკური იდეოლოგია შეიძლება მოძველდეს და გავიდეს ჩვენი ცხოვრებიდან. სიკვდილის სიძემოდ სამოდელს უთრჩება და ის ესე პერიოდულად გვახსენებს ჩვენ საკუთარ თავს. ამ თავის სრული შესაძლებლობის, სიკვდილი როგორც ჩვენი სრული შესაძლებლობის გამოხატულება არის ის, რაც ჩვენ გვაიძულებს, რომ ჩვენი ფანტაზიების, ილუზიების, სიკვდილის მოთმინირების სხვადასხვა ფორმების ჰორიზონტიდან გამოვიდეთ და შევაბიჯოთ იმ ჰორიზონტში, სადაც ჩვენ ძალიან ცოტა რამ ვიცით. თითქმის არაფერი არ ვიცით. არასდროს წინაშე წავდით. ვიკისროთ, რომ არა შევხედოთ თვალებში. რაღაც ამიერად მაინც ვიხსნოთ რაღაც ისეთი გარდავალობის არსებობა, რომელსაც ჩვენ ვერ მოვერევით ვერანაირად და რომელთა მიმართებაშიდაც უნდა ჩამოყალიბდეთ როგორც ადამიანები და რომელთა მიმართებაშიდაც უნდა ჩამოყალიბდნენ კულტურები. ეს საკმაოდ მძიმე გამოცდილება არის ეს, რომ ამ გამოცდილებას ინდივიდები პერიოდულად უბრუნდებიან ხოლმე, ანატარებენ საკუთარ თავში, მაგრამ აი ეს ერთობლივად ასე მასიურად თუ შეიძლება ითქვას. ეს გამოცდილება ჩვენში შემოდის ხოლმე, მაგრამ შედარებით უფრო იშვიათად. სამყარო თითქოს აი ამ გამოცდილებების დროს რაღაცა ჩვენთვის უცნობი წახნაგით შემოbrunდება ხოლმე ჩვენ წინაშე და გვაიძულებს, რომ კიდევ ერთხელ აღმოვაჩინოთ ის. რა თქმა უნდა, ჩვენ კვლავ მოვათვინიერებთ სიკვდილს. რა თქმა უნდა, ჩვენ კვლავ შევძლებთ, რომ დავიდევალწიოთ იმ დაძაბულობას, რომელშიც შეხეს ვიმყოფებით, მაგრამ კვალი ამ დაძაბულობისა აუცილებლად გავყვება. და აუცილებლად მნიშვნელოვან რამეს შეიტანს. აუცილებლად გადაგვენაცვლებს რაღაცა არსებობის სხვა ჰორიზონტში.